Eurokomisijas dādebīti rekomendācijas šemdēk politikuri spektri 15 dekembris Molodinšie sore dāmdros, kā mūtskādēba oficiālurēt kandidāti statusi šiesākēb sābalu gādāc kodilībā. Šiesļaps tūra politikuri spektri rekomendācija apzērtobļu mūšaubas, ģērīsē ūtsnobijām ihtarbēb šoris ērtārtī depolarizācijā rēzēc politikuru mkārēb šoris urtiert praldabēbi ārtskādēbā. Datkmebi da dadebiti rekomendācija statusze nišnavs rom sakartvelos gad molodini aris rom khelisupleba mitanamshromlos opozitsiasdan rats ari urtulesi magram khelisupleba unda gamonakhos resursi tanamshromlobis opozitsiasdan opozitsidan chans rom mzaoba aris imisvis 9 punktis shesrules es aris sazogadobis zakveta sazogadobis motkhona qvela gamokitkhva chvenebs rom chveni mosakhlebis umravlesoba elodeba khelisuplebisgan 9 punktis shesrulebas da sheuzlebeli am შესრულება ოპოზიციასთან თანამშრომლობის გარეშე. პირველი, ეს არის დეპოლარიზაცია, ეს არის რეფორმები, იუსტიციის უმაღლესი საბჭოს რეფორმა, ეს არის სასამართლოს რეფორმა, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საარჩევნო რეფორმა და ჩვენ ვხედავთ, რომ საარჩევნო რეფორმა არათუ უმჯობესდება, არამედ უარესდება იგივე თქვათ ქალღალდის პირადობის მოწმობების გაცემის კონტექსტში, ამიტომ მე არ ვფიქრობ, რომ ქართული ოცნება ამ 9 ნაბიჯის შესრულებას და 9 დათქმის შესრულებას მოახერხებს. Unda და რაც მთავარია საქართველოს ევროინტეგრაციისთვის და გაწევრიანების გასახსნელად, მოლაპარაკებების გასახსნელად გააკეთებს ყველაფერს. პირიქით, ქართული ოცნება არის დაბრკოლება ამ მიმართულებით. 12 პუნქტი იქნება ეს, ასე თქვენ თვით. 9 დათქმა იქნება თუ სამი ძირითადი ამოცანა, მნიშვნელობა არ აქვს. პოლიტიკური გადაწყვეტილება მიღებული აქვს ევროპას, რომ ქართულ სახელმწიფოს ყავს პროქართული ხელისუფლება, ევროპულად მოაზროვნე, რომელმაც ნაბიჯები რეალურად გადადგა კანდიდატის სტატუსისთვის და ასევე ყავს რადიკალური ოპოზიცია, რომელმაც ნაბიჯები გადადგა კანდიდატის სტატუსის საწინააღმდეგო. მარტო ის ერთი წინადადება რა დღირს სერგი კაპანაძის, რომელიც უკანაც ათეულობით NGO დგას, რომელიც პირდაპირ საჯაროდ მოუწოდებდა ევროკავშირს, რომ გადაეტანა კანდიდატის მიღების სტატუსი 2024 წლის არჩევნების შემდგომ. მას შემდეგ რაც მიხვდნენ, რომ საბოდოს ამ პროცესისას აზრი არ აქვს და ეს როგორც მინიმუმ ქვეყანას რო დავიდავანებოთ, მათ როგორც პოლიტიკურ ჯგუფებს ასევე აზიანებთ, იმედი მაქვს, რომ რაღაც ვიღაცები გონს მოეგებიან, გამოვლენ და ამ პროცესში ჩართვას თუნდაც ფორმალურად მოისურვებენ.